აძირფასო მეგობრებო, ხოთ მიესალმო ჩვენი გადაცემის შემდეგი სტუმრები ჯგუფი ელდრაინი. გამარჯობა მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვდით ჩემთან გადაცემაში. სტუმრად წინა კვირას ესეთი ძალიან საინტერესო თემა გაჟღერდა თქვენ ჯგუფთან დაკავშირებით და მინდა ამაზე ვისაუბროთ, ხო შეიძლება სოფო? ბიჭები, მოგესალმებით. ვიღაც ვაკლია, მე მგონი ერთი ვაკლია, ხო? ჩვენი დრამერი. კი. დრამერი ვაკლია. სამბერიძე. ხო. დრამის გარეშე ვარ დღეს, ესე იგი დრამის გარეშე გადავაგორებთ დღევანდელ საღამოს. ხო, მომიყევით ამ პროექტის შესახებ, რომელიც წამოიწყეთ? რა ვიცი, მე მოყვე. შენ კარგად ყვები ხოლმე. მე მოყვე, ესე გადაჭი ჩაგისტორე. რა ვიცი, როგორც იცით, ჩვენ ალბომი მიუძღვენით აისაფის მისიაში მონაწილე. ალბომი და კარგი. აისაფის მისიაში მონაწილე ქართულ ჯარისკაცებს და არა მარტო ქართულ ჯარისკაცებს და იდეა გაჩნდა მას შემდეგ, რაც დავწერე ჩავქმენით ერთი სიმღერა, ეს იყო Till the End. და შემდეგ ანუ პირველად გვინდოდა რომ ეს ერთი სიმღერა მეგვეძღვნა ჯარისკაცების თვის და შემდეგ როდესაც ბრავ რეკორდსთან ერთად ზაზა შენგელიასთან ერთად დავსხედით და ამ იდეის რაღაცა ერთად გაზიარება ასე ვთქვათ დავიწყეთ და რაღაცა იდეების შემდეგ გაჩნდა იდეა რომ თლიანად ალბომი მეგვეძღვნა და გაგვეკეთებინა და რა თქმა უნდა ერთხმაც დავთანხმდა. Ну ესეთი გარეკანიც ესეთია სამხედრო ფორმაში. ესე თქვენი პირველი ალბომი ესე დავარქვათ ხო ბიჭები? კი კი. ოღონდ რაღაცა სინგლები გაქონდათ გამოშვებული თუ არ ვთქვი? კი, რაღაც რაღაცები ქონდა, მაგრამ როგორც ესეთი ალბომი პირველი ეს შეკარით ანუ გაყიდვაში გვაქვს ხო უკვე? არა, ეს არის არაკომერციული ალბომი და არ იყიდება, ეს დაურიგდება ჯარისკაცებს, თუ რა თქმა უნდა მოხერხდება ავღანეთში ჩასვლა და იქ ჩატარება კონცერტი. და როდის გეგმავთ ამ კონცერტს? ჯერჯერობით ეს ანუ გეგმაში იყო და უბრალოდ შეიცვალა ეს ბოლო ფაქტების შემდეგ რაღაც უსაფრთხოების გამო და უფრო ალბათ სექტემბრის თვის შემოდგომაზე ალბათ ავღანეთში და მხოლოდ ჯარისკაცებს დაურიგდებათ. რა შეიძლება სიმღერებს ამაზეც მოკლედ გეტყვით. ჩვენ დაწერილი ქონდა, შექმნილი ქონდა რამოდენიმე სიმღერა და ბოლო ფაქტი, როდესაც მოხდა, ჩვენ დავამატეთ ერთი სიმღერა, Where is not the end და მიუძღვენით ამ ფაქტს და რაც შეეხება ტექსტებს, გადავაკეთეთ და მას შემდეგ რაც შევხვდით ჯარისკაცებს და მათი ემოციებს და რაღაცა ეს როდესაც გაგვიზიარეს, ეს ყველაფერი ტექსტებში განმომიტანეთ და შევწუხოთ. ა რა თქოეობით ისე მაგალითად მაინდამაინც ჯარში უნდა წავიდე, რომ ალბომი ვიყიდო. არა. არა, ეს თავიდან ანუ ეს როგორც ცდი პროექტი არის არაკომერციული და რა თქმა უნდა რელიზინგი მოხდება მერე და უკვე გამოვა გაყიდვაში, რომელიც იქნება და გეკნება შესაძლებლობა რომ ელდრაინი კოკაკოლას დავაწერო. ო, უყურებდი და რაღაცა რამაკარია. ხო და დავიცი ახლა ზრუნავთ გეძებს. ესეთი კოკაკოლა არ გამოსულა და სამხელა ბრენდს რო აწერია ელდრაინი. ხო, ისეთი მომენტი. წაიღო, ეს ის. დავდო. წაიღო და ნუ შთამომავლობას გადაასე. აი, ბავშვებს აუ. კიდე კარგი, ეს თემა ამბობს თემაში შეგვიძლია დაუბრუნდეთ მე. ანუ აქ ის ევროვიზიის სიმღერაც არის. ხო, კი, კი, როგორც ნუ თემატურად რო თქვათ, ეს ევროვიზიის სიმღერა არის ბონუს ტრეკად არის დამატებული, რადგან უკვე ეს სიმღერა უკვე იყო და ბევრმა იცის და პოპულარულია, ნუ ბონუს ტრეკადაა დამატებული, ნუ თემატურად არ არის. თემატური სიმღერები გვაქვს ჩვენ კონკრეტულად, რაც მიუძღვენით ამ ჩვენ ჯარს და საერთოდ ჯარისკაცებს. ზოგადად სუ ინგლისურენოვანის სიმღერებია შეესრულა. ანუ ესე იგი, თქვენ უმიზნებთ საქართველოს არა, ცოტა საზღვრებს გარეთ გინდათ გასვლა, ხო, ესე ვთქვათ. არა? იმ თავიდანვე ეს ჯგუფის შექმნის თავიდანვე გექონდათ ჩაფიქრებული ხო? აქ მარტო არსი მაგაში მდგომარეობს რომ გავიდეთ საზღვარგარეთ. მე ვიცი რაღაც ერთი ინფორმაცია ამერიკული როკ ფესტივალის შესახებ, თუ შეგიძლიათ თქვენი პირით მითხრათ, იმიტომ რომ ვიგებ ხოლმე რაღაცებს და ამიტომ მინდა რომ თქვენც მოყვეთ, ეს ძალიან კარგი ინფორმაციაა თქვენთვის და ზოგადად საქართველოსთვის, იმიტომ რომ მაგალითად სომხებს აქვთ ესეთი ჯგუფი System of a Down რა, ძალიან პოპულარული და ჩვენც გვინდა ქართველებს რომ გქონდეთ რაღაცა ესეთი ცოტა ესეთი მძიმე მიმართულების ჯგუფი, რომელსაც სოფლიო იცნობს.
ჩვენ დიდი სულ ხართ ერთი დიდი სულ ჩვენ ესე იგი სტორი ინფორმაცია გაქვთ მოსული თქვენ ერთ-ერთი ამერიკული ძალიან ისეთ პოპულარული ნუ ამერიკაში ფესტივალები ძალიან ბევრი არის ცით და ნუ ერთ-ერთი ფესტივალიდან მოგვივიდა შემოთავაზება როკსტარ აფრო ფესტივალი არის სადაც გამოდიან ბუმბერასი როკმენები ასე ვთქვათ ელისინ ჩეინსი პაპა როუჩი ლიმბისკიტი ლინკინ პარკი და ნუ ესეთი კალიბრის ჯგუფები აბაროში ხო თუ რაღაც ქვია ესე ჯგუფი მე რაღაც მეტალს უკრავენ თუ არ ვიცი ხერხავენ ხო კი ხერხავენ ეგ იგი ხერხავენ კი რაღაც ამერიკული ჟღერადობის მუსიკა კი კი ნამდვილად ყველა ისეთი სტარია ხოდა თქვენ მოგვივიდა ესეთ შემოთავაზება, ოღონდ იქ არის ესეთი კონკურსის სახე აქ მიცემული, მაგრამ ჩვენ პატივი დაგვდეს და ნუ დაახლოებით 850 ბენდი მონაწილეობს ამ კონკურსში და ჩვენ ეგრევე ტოპ 75-ში ჩაქსვეს და ნუ დღევანდელი მონაწილეები დაახლოებით 5-ეულში ვართ. ვა, ხოცა. მაგრამ ნუ მარტო ხმის მიცემით არ თავდება ყველაფერი, ნუ იქ არის კიდე ძალიან უკომპეტენტურესი ჟიური. დიახ. ისე ბუმბერანზი ხალხის იმ ჟიურიშიც ასე თქვა და ნუ ამ ხმების და ჟიურის ხმების შეჯამებით გადაწყდება უკვე ვინ როგორ ანაირად და იქ 30 კონცერტია და ერთ-ერთი კონცერტი. მაგრამ ჩვენთვის ძალიან ისეთია, რომ აი შედიხარ საიძე და პირველ გვერდზე ჩვენი ელდრაინის ფიუჩერ და არტისტი გავხდით, რადგან ჩვენი ერთ-ერთი სიმღერა იყო ყველაზე ბევრად მოსმენადი. რატო ვერ მიდიხართ? აი მივედით. მოწავა თუ მოგვივა, შემდეგ საჭიროა რა თქმა უნდა სპონსორი, ვინც დაგვასპონსორებს, უბრალოდ გზას აგვენას ყაურებს და მეკ წასვლას. რა ვქნა რა გიშვირო. ხო გიყურებენ და. რა გავაკეთე, რითი დაგეხმაროთ არ ვიცი ახლა. რა ვიცი, ესე გვიან სპონსორ ძინავს. გიარ მოკლედით. ხო და. ხო და აი რა ვიცი რა ნიხან ეხა მაგალითად წინა ბლოკში მყავდა პრეზიდენტობის კანდიდატი რომელიც ნისიაზე იყრის პენსია მე აი რა რითი დაგეხმაროთ არ ვიცი რაღაცა იქნება ვიზები გაქვთ ამერიკის არა ჯერჯერობით არა არც ესე რიჩარდ ნორლანდია ხო ჩვენი ელჩი რაღაც ჭირდება იმის ახლა help help Mr. Richard help კარგი აი მოდი ახლა ესეთი შეკითხვა დაგისოთ რა ახლა ჩახვედით ამერიკაში და გახდით ძალიან პოპულარულები რა ეს აი თქვენით ყველაფერს და გამოდიხართ აი შუქები და რაღაც აია ხო და მაინტერესებს საქართველოსი ისევ ჩამოხვალთ არა რა თქმა უნდა მე პირადად ნამდვილად არ ვაპირებ რომ ისე წავიდე რომ გადავრცხოვდე და საერთოდ ჩემი ქვეყნისკენ აღარ მოვიხედო ამას ნამდვილად არ ვაპირებ ხო პატრიოტები ყველანი ვართ ჩვენ თითოეული მონაწილე მაგრამ რაღაც უნდა გითხრა სარგებლები ტრაგიკა კომენტარი უნდა რაღაცა გითხრა აუცილებლად მეც მაგას ვეთქვი არ უნდა დაივიწყო თქვენი მეტკრული ქვეყანა ხო და ეს რაღაცა თანხებს და ფულებს არ უნდა არ უნდა გადააყოლოთ ეს თქვენი აიქია აბარა აუცილებლად უნდა დაბრუნდეთ რო ავიღოთ ხო მე მგონი ამით აუცილებლად უნდა დაბრუნდეთ თქვენს მეტკრულ ქვეყანაში და მეც წამიყოროთ კარგი ნუ არ ვიცი ხა საქართველოს ვარსკვლავსაც შევიხოთ ახლა ისე არ დამოასო ნები ახლა ძალიან დიდი წვლილი შეიტანე შენ ამ საქართველოს ვარსკვლავის წარმატებაში და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაიღო მე არ მეგონა თუ ამხელა შესაძლებლობების ადამიანი იყავ შენ ძალიან დიდი მადლობა არ მეგონა ერთი აუცილებლად მინდა ვთქვა ვისარგებლო შემთხვევით უღრმესი მადლობა მინდა გადაუხადო პირველ რიგში თავდაცვის სამინისტროს იმიტომ რომ ნამდვილად არ ვერ გახორციელდებოდა ჩვენი ეს იდეა და დარჩებოდა იდეა ბრავო რეკორდს აუცილებლად ზაზა შენგელიას რა თქმა უნდა და უღრმესი მადლობა ელიტ ელექტრონიკს და გამს ესენი ატელია სკან კი რა თქმა უნდა ყველემ შემოქმედი და რუსთავიოს რომელიც არის ჩვენი მხარდამჭერი ელექტრონიკა და ანუ ჯავახიშვილს კიდე რაღაცაში რაღაცაში გადამიხადეთ ახლა მის მოგება არ არის. კარგი, სიმღერას ასე შემისულებთ. ვიცი დრამი არ გყავს, მაგრამ რაღაცა იქნება მომიხერხოთ ახლა გადაცემაში. და როგორ ახლა ნაწყენს როგორ დაგხვდებით კაცო. მოვედით, მოგიტანეთ სიმღერა. აა, ოღონდ აკუსტიკური ვერსია, ახლა ჯაგაჯუგები და რაღაცა ეს გარეშე. ჯაგაჯუგები? აკუსტიკური. ანუ არ გახსენებთ. აკუსტიკური ვერსია ამჯერად წნარად და მშვიდად ესე.
შეგისრულებთ ჩვენს ერთ-ერთ სიმღერას, რომელიც შედის ალბომში და უბრალოდ აკუსტიკურ ვერსიას. კარგით, მაშინ აგერ სცენა გელოდებათ, ინსტრუმენტები გვაქვს, მანამდე ჩემს მაყურებელს დავიმშვიდობები, ძვირფასო ტელემაყურებელს დღეს მე ამით გემშვიდობებით, ერთმანეთს შევხვდებით იქით პარასკევს, როგორც ყოველთვის 22 საათზე, მანამდე მოუსმინოთ ჯგუფი ელდრაინი.